ამწუთებში გახსნა ცნობილი, რომ ტევესამი ჟურნალისტები გათავისუფლებული არიან, განვაგრძობთ გამოშვებას. ქობულეთში ალამბრის მოსახლეობა სოფელში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის დასახელებას აპროტესტებს. მოსახლეობამ დღეს პარტიის რაიონულ ოფისთან აქციაც გამართა, მათ კანდიდატს წარსული საქმიანობა გაუხსენეს და განაცხადეს, რომ სოსოკათამაძე წლების განმავლობაში სხვადასხვა საპასუხისმგებლო თანამდებობაზე მუშაობდა, თუმცა სოფლისთვის არასდროს უზრუნია. მხარეთა პოზიციები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Alambris მოსახლეობა კოალიცია ქართული ოცნების ქობულეთის ორგანიზაციას დაუპირისპირდა. Ადგილობრივებში აზრთა სხვადასხვობა სოფლის მაჟორიტარი დეპუტატის კანდიდატის დასახელებამ გამოიწვია. კოალიციამ დეპუტატობის კანდიდატად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გუნდის ყოფილი წევრი სოსოკათამაძე წარადგინა. Ადგილობრივებს აღნიშნულ თანამდებობაზე საკუთარი კანდიდატი არჩილ ჯაფარიძე ხავთ. გადმოვა ნაციონალების ნაშტი ოცნებაში. ეს არ გვინდა. ხალხო დავიღალეთ, ხალხი დავიღალეთ ამდენ ჩაგვრაში. გვეყო ეს ჩაგვრა, მოგწყინდა. ჩვენ ვითხოვთ, ჩვენი სოფლის შვილს ვაპირებთ აქციებს. გზას გადავკეტავთ. რა ვიცი რა, ყველანაირ ზომებს მიმართავთ. ქართული ოცნების ქობულეთის ორგანიზაციის ხელმძღვანელი სუხან ოქროპირიძის განცხადებით, ქათამაძე ღირსეული კადრია, თუმცა საკითხი ჯერ გადაწყვეტილი არ არის. კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი წევრი მალხაზ დავითაძე აცხადებს, რომ ალამბრელთა პროტესტი გადაწყვეტილებაზე არ იმოქმედებს. როგორცა ეს ერთი მუჭა ხალხი როცა მოვიდნენ, ეს არ წყვიტავს იმას, რომ პირადად მე ვიცნობ დიდი ხანია რა პიროვნება და რა სულისკვეთებით არის სოსო ქათამაძე. ის შემოვიდა კოალიციაში, დღესაც არის და კარგი პიროვნება და დადებითიც არის. მათ ამ შეხვედრაზე უარი თქვეს და გაბრუნდნენ უკან და რაღაც მსგავსი აქციების განხორციელებას კვლავ აპირებენ. ჩვენ ამ ეტაპისთვის ქობულეთის 20-ვე მაჟორიტარულ ოლქში მუშაობთ იმაზე, რომ გამოვალნენ ჩვენი კანდიდატები. ერთად უდასრულებ, რომ ერთ-ერთი კანდიდატი ამ შემთხვევაში სოფელ ალამბარში არის ბატონი სოსო ქათამაძე, რომელიც ღირსეული პიროვნება არის ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს დამფუძნებელი. სოსო ქათამაძე 2006 წელს ქობულეთის მუნიციპალიტეტის გამგებელი იყო და თანამდებობა საკუთარი განცხადების საფუძველზე დატოვა. მიზეზად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კურსის მიმართ უკმაყოფილება დაასახელა. ქათამაძე კანდიდატურის მოხსნას არ აპირებს. გადაწყვეტილება ეს საბოლოო იყო. გერტილე კანონი აძლევს პარტიას და სხვა პარტიებს კოალიციის წევრებს შეცვალონ კანდიდატი და ალბათ ჩამოყალიბდება პარტია, თუმცა სამწუხაროა ეს მოსახლეობა პარტიასთან შეთანხმებული იყო 2008 წელს, მიუხედავად იმისა, რომ შემდგომ სამსაკურში დავჩენილიყავი და არც ისე დაბალი დონის, მე წამოვედი და დავდექი ხალხთან. ქათამაძემ 2004-2008 წლებში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პარტიული სიით აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატის მანდატი მოიპოვა. გამგებლის თანამდებობის დატოვების შემდეგ ქართულ ოცნებაში გადაინაცვლა. იგი კოალიცია ქართული ოცნების თანადამფუძნებელია.